პრობლემები საერთოდ პროგრამაში და სახელი რო გამახსენებ. ხო, და პროგრამებში რა გამოსtildeვა გაქვს? ხო. Front-end. ანუ front-end-ი იცი? შენ? ხო. Вообще არაფერი. შეიძლება ქონდა პროფესიონალური მენეჯერი და ჩართული ყავა რაღაცებს ერთად. ხო. რაინაზე. ხო, ანუ რაინა იყო აღარ გასაუს? შენ? ინგლისურთან პრობლემა გვაქვს რომელიმე ეს ეგ არის იდეალური, იმიტომ რომ ანუ აქ ესე იგი რაღაცებს ვისწავლით, ამის ქართული ვიდეო ჩაიწერება ქართულ ენაზე ჩემი ნალაპარაკები და მე ამას უყურებთ, მაგრამ რა თქმა უნდა იქნება რაღაც პატარა მომენტები, ხო, ანუ რა თქმა უნდა იქნება რაღაც პატარა მომენტები, რასაც თქვათ, კი გაიგეთ, მაგრამ უფრო მეტის გაგება გინდათ და თქვათ ვერ ითმეთ რომ მეორე ლექციამდე ინტერესის თემა არის და ამიტომ შედიხართ უხში, სერჩავთ ვიდეოებია, ძალიან ყოველი რაც ინდოელის ვიდეოებია. 100 ვიდეო თუ 120 ვიდეოა მარტო C#-ზე, ძალიან პატარ-პატარა ვიდეოები, როგორ? ინდოელი ლაპარაკობს ინგლისურად. ჯოჯოხეთია, მაგრამ გაიგეთ. ანუ ძალიან კაი ტიპი არის სხვათაშორის. და კითხვა ხო არ გაქვთ თქვენ რა? მე მოგეთ. ხო. ეს კურსი არის რას მოგცემს მაგალითად? ანუ ამ კურსის სწავლის შემდეგ შეგიძლიათ თავისუფლად თქვა, რომ იცი ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირების ენა. C#, ანუ რა თქმა უნდა, მთლიანად რა თქმა უნდა ვერ გეცოდება. ანუ აი რავი 10 ბალიანი სისტემით რომ შევაფასოთ, იქნება 7-8. ანუ მინიმუმ იმ დონეზე იქნები, აი სულ მინიმუმ რომ შენით გაარჩევ, შენით ისწავლი ახალ კომპონენტებს, რომელიც თითქმის ყოველდღურად ემატება C#-ს. მათემატიკა ესე კავშირში ნახე რაღაც გადავიდეთ. ანუ რაღაც კავშირში არის ხა. ანუ ეს რომ ტექნიკური ტვინი უნდა გქონდეს და მათემატიკაში რაღაც კვადრატული დისკრიმინანტის გამოთვლა უნდა იცოდე, ეგ ახლა სისულელეა შეგიძლია. ანუ პროსტა ახლა მიმატება გამოკლება უიცით და იმ რაღაცა ამოცანა რო არის პატარა პერიმეტრი დაითვალეო, მაგის გაკეთებაც ხა უნდა იცოდე. მეტი სიღრმეში ხა ლოგარითმებს და რაღაცებში არ სწავლით, იმიტომ რომ რეალურ თუ არ გაყვები რაღაც მეცნიერებას და რაღაცა სინოპტიკოსი არ გამოხვალ, ანუ მოკლედ არ დაგჭირდება უბრალოდ რაღაც ძალიან რთული მათემატიკური ფორმულების ცოდნა, როცა გინდა რომ პროგრამირება ისწავლო რა. ნებისმიერ კითხვა დამისვა. ხო. ანუ პროსტა, ეს პროგრამირების ენაც გავს იმას რა ჩაულებრივ სალაპარაკო ენას, ამასაც აქვს სინტაქსი, თუ რამე არასწორად არის, ეს გისწორებს, რომ ეს არასწორადაა სინტაქსი გავსწორებ. ანუ უბრალოდ არის თემა, რომ ყოველი ბრძანების ბოლოს სწორ წერტი მძიმეს, ანუ კომპიუტერში რო აწვდი ბრძანებებს და წერ ბრძანებებს, ყოველი ბრძანების ბოლოს გინდა წერტი მძიმე. იმიტომ რომ წერტი მძიმე რო არ დასვა ეს მიაბავს და მე ვერ გაიგებს რა ბრძანება მეც. ამიტომ ერთი ეგა. ნუ ის ანუ მარტო წერტი მძიმეა რეალურად სიმბოლოებში, მეტი იქ არაფერი ისეთი არ არის რა. ანუ ტოლობაა, პლუსია, მინუსია, ის არის, ეს არის და ეგ მაგას იდეაში ვნახავ. მაგას იდეაში სინტაქსს სწავლობ, ჩვეულებრივ ენას სწავლობ, ანუ ისეთი მნიშვნელოვანი და ისეთი არაფერი არის. ანუ დამისვით და ბანალური ახლა შეიძლება თქვენთვისაა, მაგრამ ჯეოლოგიის ფელი არ გინდა? კი, როგორ არის? შენ მაშინ ახალი აღარ შეგექმნება, ანუ. აი, ლანას ვეთქვი, რომ მხოლოდ თქვენ ორ შეიქმნათ ახალი. არა, რა პრობლემაა. კიდევ? არა, კაი, ესე იგი, ეს შენ მესწრება იმ მგონი ღია ლექციაზე, ხო? ხო, ღია ლექციაზე იყო. კიდე ერთხელ გამეკითხა. კი, კითხე. ამ დავუშვათ ამ საფუძვლის გავლის შემდეგ. ძირითადად რა განხასიათებს შეიძლება ის C#.net-ი? ანუ ASP.NET, ანუ ეს ხო პირველად არის C# თუ ასწავლით პირველად პროგრამირების შესაძლოა, იყო ხოლმე Java.
სიმართლე გითხრა, Java-ს ვინც გადიოდა, მე აღარ ირჩევდა აქეთ აღარაფერს, მაგრამ Java-ს თუ გავივლიდი, თუ გაინტერესებდა მობილური აპლიკაციების პროგრამირება, უნდა გირჩია Android, იმიტომ რომ Android-ზე პროგრამებს წერ Java-ს საშუალებით, ხო? და ეხლა ამ შემთხვევაში თუ შენ ისწავლი C#-ს, ხო? შეგიძლია თავისუფლად გაიარო ASP.NET MVC, როცა ვების, ვებსაიტების კეთება შეგიძლია უკვე C#-ის დახმარებით. ანუ ვებსაიტი ხო იყო ორი ნაწილით არის ფრონტენდი, რასაც მოხმარებელი ხედავს, არის ბექენდი, რასაც მოხმარებელი ვერ ხედავს და ბექენდში პროსტა პროგრამისტი წერს ლოგიკას, ხო? ანუ ბექენდი ამ შემთხვევაში იწერება C#-ზე, MVC-ის შემთხვევაში. ფრონტენდი ჩვეულებრივ იწერება HTML, CSS, JavaScript ისევ, ანუ რასაც მოხმარებელი ხედავს, იმას აკეთებ HTML-ზე, რაც მოხმარებელი ვერ ხედავს და უკან შენ ბიზნეს ლოგიკას წერ, იმას აკეთებ C#-ზე. ამის ეკვივალენტი არის PHP. ფრონტენდს წერ ისევ HTML, CSS, JavaScript-ი, backend-ს წერ PHP-ზე. ეკვივალენტია ორივე, ანუ რაც შეიძლება გაკეთო ერთზე, შეიძლება გაკეთო მეორეზე. ერთ-ერთი რასაც ასხოვებენ ხოლმე, ანუ მაგალითად რაღაცა მარტივი საიტის გაკეთება რო გინდა, შეიძლება უცებ გააკეთო PHP-ზე რა, მაგრამ თუ გინდა რაღაცა კომპლექსური, რაღაცა დიდი, რომელსაც დიდი მონაცემების დამუშავება უნდა, ან უფრო სერიოზულია და უფრო ჩახლართულია და უფრო მეტი შიგნით გვერდია და უფრო რთული ლოგიკა, ჯობს გააკეთო MVC-ზე, იმიტომ რომ იქ უფრო დახარისხებულია, უფრო სტრუქტურიზებულია ინფორმაცია და ასე შემდეგ. ანუ ძირითადად ეგ განსხვავება. ცოტა უფრო მარტივია PHP-ს ასწავლად, იმიტომ რომ რაღაცა PHP როგორც ცალკე ენას ასწავლობენ რა, აი PHP, რაღაც PHP-ს რო სწავლობ, იქვე გასწავლიან HTML, CSS, JavaScript და იქვე გასწავლიან PHP-ს, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში MVC-ზე რო აი არაფერი არ იცოდე და მიადგე MVC-ს, რაღაცა ვერ გაკაჩავ, იმიტომ რომ MVC არის ASP.NET MVC რაც არის, ანუ Microsoft-ის პროდუქტია და რახან Microsoft-ისაა, backend წერს C#-ს, ხო? რაღაც Microsoft-ის ენას. ანუ თუ C# არ იცი რაღაცეები და ფრონტით ცოტა ვერ ერკვევი, ესე პირდაპირ რომ მიხვიდე, რაღაც ცოტა გაგიჭირდება, მაგრამ რა შეიძლება გაკაჩო და გაიყვარო, მაგრამ Windows აპლიკაციები C#-ზეა, კიდე მაგას გავუვლით ჩვენ. კიდე ხო არის კითხვა? კაი. ანუ ეს არის ანუ პროგრამირების სწავლას რაც რო იწყებენ ხოლმე, ვიწყებთ ხოლმე. ანუ ერთ-ერთი რაც მახსენდება ხოლმე ყველაზე გადავა პროგრამირებაზე არის ეს პროგრამისტებზე უფრო სწორად, რაც ყველანი უყურებენ როგორც რაც უცხო პლანეტელებს რაღაც გაურკვეველ ენაზე რო ლაპარაკობენ და ეს გაურკვეველი გადაობები რო აქვს ხოლმე ერთმანეთში. სხვანაირ ხმურობები რო აქვს ხოლმე. თვითონ ანუ კომპიუტერი ხო, ანუ უნივერსალური მოწყობილობაა, შეგიძლია ბრძანებები მისცე, ძალიან სწრაფად შეუძლია ძალიან დიდი რაღაცების გამოთვლა, ანუ რომელსაც უკვე ადამიანის ტვინიც კი ვეღარ ადამიანის ტვინსაც კი აღარ შეუძლია ესეთი სწრაფი გამოთვლების წარმოება და ანუ კომპიუტერმა ჩვენ ცხოვრებაში რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა ბოლო რამდენიმე 10 წლების განმავლობაში. და ანუ იმისათვის რომ ჩვეულებრივ მოხმარებელმა გამოიყენონ კომპიუტერი თავის საჭიროებისამებრ, შეიქმნა ახალი პროფესია, რომელიც 100 წლის წინ არ იყო, რომელსაც ქვია პროგრამირება, გაჩნდნენ ტიპები, რომელსაც ქვია პროგრამისტები და პროგრამისტები არიან შუამავლები რაღაც მოხმარებელსა და კომპიუტერს შორის, ხო? პროგრამისტები შემდეგ წერენ კოდებს, პროგრამებს და ამის საშუალებით მოხმარებლები ურთიერთობენ კომპიუტერთან და ხმარობენ როგორც უნდათ. ისე. პროგრამა არაფერი არ არის განსაკუთრებული, პროგრამა პროსტა არის ინსტრუქციების ერთობლიობა კომპიუტერისთვის. ხო? ანუ შენ წერ რაღაცა ინსტრუქციების ერთობლიობას, ბრძანების ერთობლიობას და მერე კომპიუტერი ნაბიჯ-ნაბიჯ ამ ყველაფერს აკეთებს. ხო? ანუ ნებისმიერი რაღაც, რაც კომპიუტერზე ჩაწერილი და დაყენებული და ასე ჩვენ ხმარობთ, აბსოლუტურად ყველაფერი შედგება კოდისგან. აბსოლუტურად ყველაფერი არის დაწერილი პროგრამისტის მიერ. მაგალითად Windows-იც არის დაწერილი Microsoft-ში პროგრამისტების მიერ. რაღაც Windows-ი არის დაწერილი პროგრამების ენა C-ზე და C++-ზე, ნახავთ მე რომელი ენებია, რაღაც ნაწილი C#-ზეა გაკეთებული ახალი Windows-ის. ანუ ვიღაც ჯიგარი დაჯდა და დაიწყო კოდის წერა და შეიქმნა Windows. Windows შემდეგ ხენდება hardware-ზე, ანუ რაღაც პროსტა Windows-ი რო არაყენავს კომპიუტერი არაფერი ხუთია, პროსტა მეტი არაფერი არ არის. როცა უკვე Windows-ი საყენია, Windows-ი არის დამაკავშირებელი hardware-სა და მომხმარებელს შორის, ანუ შავ ყუთსა და მომხმარებელს შორის, ანუ Windows-ი არის შუამავალი. Windows-ზე ყენდება პროგრამები და Windows-ის გავლით ხმარობთ ჩვენ კომპიუტერს. ნუ Windows-ი Microsoft-ისთვის არის Windows-ი მაგალითად არის კიდე Linux-ი სხვა ოპერაციული სისტემა Unix ოჯახიდან არის ასევე macOS-ი რომელიც Apple-ში არის შექმნილი და Apple-ის კომპიუტერებისთვისაა.
პროგრამირება უკვე არის პროცესი, როდესაც შენ ამ კოდს წერ, ანუ კოდის წერის პროცესი, ანუ ბრძანებების შექმნის და ბრძანებების კომპიუტერისთვის მიცემის პროცესი არის უკვე პროგრამირება. ეხლა რატო გჭირდება პროგრამირება? ანუ ვახსენეთ ის, რომ კომპიუტერი არის ჩვენ ცხოვრებაში ძალიან მჭიდროდ დანერგილი კომპიუტერული პროცესები თვითონ, ანუ ყველაფერში ხვალ კომპიუტერს უკვე რაღაცა პროფესიებმა даже შეიცვალა კიდევაც მიმართულება, რაღაცა ბუხალტერი თუ ადრე რაღაც როლებში იწევდა ყველაფერს, ახლა უკვე კომპიუტერი სჭირდება ამისთვის. ექიმები თუ ადრე რაღაცა სხვანაირი ხელსაწყოებით ჩარიჩობდნენ, რომ გაიგოთ პაციენტი ავალ იყო თუ არა, ახლა უკვე კომპიუტერს მოვიდა, მაგალითად, რაღაცა ტომოგრაფიის აპარატებია, რომლებიც სრულიად კომპიუტერიზირებულია. და კიდევ ძალიან ბევრი პროფესიაში, მაგალითად, მანქანაში ჩვენ გვაქვს კომპიუტერი, რაღაც ნავიგატორი, რომელიც პრობლემა სამა გაუხრა შევხვიოთ, სამა მივხვიოთ, ასევე შეგვიძლია თქვა ნახოთ კომპიუტერიდან ჩვენი მანქანა სადაყენია იქ რაღაც GPS-ია ჩადებული, რომელიც სატელიტის დახმარებით გვაქვს ინფორმაცია ჩვენი მანქანის შესახებ. ასევე მანქანაც კომპიუტერიზირებულია, იმიტომ რომ საწვავის წვას გვაჩვენებს უკვე ეკრანზე და ასე შემდეგ. ანუ და ასევე ეხლა ძალიან აქტიურად არის უკვე ეს აქტიურად ვითარდება უკვე ეს სფეროს და რაც მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწიეს. რობოტები შეიქმნა, რობოტებს აქვს რაღაცა ხელოვნური ინტელექტი ძალიან დაბალი დონე და უკვე ჩვენ კოდების საშუალებით შეგვიძლია მართოთ რობოტები. ანუ მოხმარებელს შეუძლია რა თქმა უნდა მართოს რაღაცა ხმით, რობოტი შორს იდგას და უთხრას მოდი და მოვიდეს, მაგრამ ეს რომ შენ ამას შენ მოხმარებელმა რობოტს უთხრას რომ მოდი და რობოტმა ეს გაიგოს რომ მოხმარებელმა მითხრა სიტყვა მოდი და მე ამ სიტყვაზე მე რა უნდა ვიმოქმედო, ეს არის დაწერილი კოდით. ანუ პროგრამისტი წერს რომ თუ ვიღაცა შენ გეტყვის, ну აქ ცოტა რთული პროცესია, ანუ ეს მარტივად არ არის, მაგალითად, ამ შემთხვევაში რობოტს სიტყვა, ანუ ეს ტექსტი, რაც მე უთხარი, გადაყავს ნაბერთ ტექსტში და მე იმ ტექსტიდან იგებს უკვე ბრძანებას, ხო? ну ესე просто სიტყვით მიხვდეს არ არის რთული პროცესია, ხელოვნური ინტელექტია ჩართული, მეშინი ლერნინგია ჩართული და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაფერი დადის აბსოლუტურად კოდზე, ანუ ყველაფერი არის დაწერილი კოდით. და რაღაც 100 წლის წინ ვერც ვერ წარმოვიდგენთ და შეგვიძლია რობოტი, რომელიც დადის მარსზე, ვმართოთ დედამიწაზე, ხო? ესაც ჩვეულებრივ არის დაწერილი კოდით, ამ რობოტის მართვის სისტემა. რობოტშიც აყენია ჩიპები, მიკროსქემები, რომლებიც საერთო ჯამში წარმოადგენს კომპიუტერს, ხო? და ძალიან საინტერესოა კიდე უპილოტო მანქანები. ხო? ეს ამ შემთხვევაში Google-ისა, Tesla-ს ყავს უპილოტო მანქანები და კიდე გწავს რაღაც Nissan-ის GP არის, ახლა ზევით რასაც ხედავთ, შავი რაღაც რო დამაგრებული. ხო? ეს არის სკანერი, რომელიც ძალიან სწრაფად ტრიალებს და ასკანერებს გარშემო ყველაფერს. და ამ სკანერიდან შენ მიღებული ინფორმაციის საფუძველზე შემდეგ ეს უპილოტო ავტომანქანა წყვეტს როგორ მოიქცეს, ხო? მაგალითად აქამდე იყო ესეთი პრობლემა, რომ ეს რასაც გარშემოც ასკანერი, გარემოც ასკანერებს, ხო, ინფორმაციას ძალიან სწრაფად აწვდის მიკროპროცესორს. მიკროპროცესორმა უნდა გაანალიზოს რა დაასკანერა, იქ უნდა აღიქვას ობიექტები და შემდეგ შესაბამისად უნდა იმოქმედოს. აი მაგალითად, გვერდიდან თუ მიდის ველოსიპედისტი, ამ ავტომანქანამ რაღაცა გასა უნდა მიადგას და უნდა გადაუაროს, უნდა მივხვდეს რომ გვერდიდან ველოსიპედისტი მოდის და ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება შენ გზაზე გამოგიჭრას. ამიტომ დისტანცია უნდა დაიჭიროს და გზა უნდა იყოს ნებისმიერ დროს რომ დაამოხუჭოს, ხო? მაგალითად გადადის ბავშვიანი ქალი, ხო? კალიასეთ. ველოსიპედისტი ამ უბრალოდ მანქანამ უნდა მივხვდეს რომ ცოტა ნელა უნდა გაიაროს, იმიტომ რომ შეიძლება დიდი დრო მოუნდეს გადასვლისას და უნდა შეანელოს და უნდა მიადგას გას რომ გადაასწროს და ამ დროს გაიტანოს ეს ბავშვიანი ქალი, ხო? და ასე შემდეგ. და იყო პრობლემა რომ შიგნით რაც იდგა მიკროპროცესორი ის იმდენად ძლიერი ვერ იყო რომ ესე სწრაფად აღექვა გარშემო. მე ეს კიდევ რას აკეთებს იცით? სურათებს ხო უღებს ყველაფერს გარშემო და ამას მე ანუ იქიდან მე იღებს ობიექტებს და ცნობს. აი მაგალითად როგორც თქვი ველოსიპედის ცნობს, რომ ეს ველოსიპედია. ცნობს ასევე სასწრაფოს მანქანას, რომ სასწრაფოს მანქანაა და უნდა გზა უნდა დაუდგოს. სახანძროს პატრულს ასევე მოხუცი ბებო რო გადადის ჯოხით ამასაც ცნობს, რომ მოხუცი ბებო და ნელა გადადის და ასე შემდეგ. ანუ ამას ეს აკეთებს ძალიან სწრაფად, ძალიან ბევრ გამოთვლით ოპერაციას, ხო? და თვითონ შიგნით რაც აკენა ჰარდვერი ვერ კაჩავდა პროსტა ამდენს. ანუ როცა შედიოდნენ ქალაქში, ხო? ანუ ეს სწრაფად ინფორმაციის გადამუშავებას ვერ ახერხებდა ეს მოწყობილობა. და რაღაცა 6 თვის წინ ბოლო კონფერენციაზე
როგორც ნახე, NVIDIA-მ შექმნა პროცესორი, რომელიც სწრაფად აკეთებდა, ანუ აქამდე მხოლოდ შეეძლოთ, რომ ამ მანქანით გაევლოთ ტრასაზე, სადაც ამდენი ობიექტი გარშემო არ იყო. ქალაქში ვერ შედიოდნენ. და ამის შემდეგ რაც გამოიგონეს რაღაცა მიკროპროცესორი, ჩიპი, რომელიც ძალიან სწრაფად, ძალიან ბევრ ოპერაციას ამუშავებდა, უკვე შეძლებს რომ ქალაქში შესულიყვნენ და ეხლა არ ვიცი ქალაქში ძალიან თუ არა მანქანა, მაგალითად, ბევრ შტატში ამერიკაში აკრძალულია უპილოტო მანქანით სიარული. კიდე Mercedes-მა გამოუშვა უპილოტო სატვირთო, სადაც შეუძლია მძღოლს დაიძინოს, სადაც ნახეს. ხო, რომ ნახეს სტატისტიკა, რა ძალიან ბევრი ავარია ხდებოდა იმის გამო, რომ მძღოლს საჭესთან ეძინებოდა. და შეგიძლია ჩართო ავტოპილოტი, ოღონდ ეს ავტოპილოტი არ არის, მარტო ანუ სიჩქარე რო ერთ დონეზე უჭირავს, ასე რომ მართავს მანქანას როცა საჭიროა. და ეს რაღაც მძღოლი ტრიალდება სავარძნად, იძინებს, მე ის შემოტრიალდება, ის მანქანა ჩორობ ატარებს რაღაც. თუ სასწრაფოს დაინახავს ვიდეოში იყო გატესტილი, სასწრაფო თუ დაინახავს, ნელ-ნელა გვერდზე გადაიცვის სასწრაფოს სადავთოს და ასე შემდეგ. რამეთეს ეგ ყველაფერი თვითონ როგორც სკრიპტი პროგრამირების და წერია რომ უცნაური გადადის და დაიწყოს მანქანა. ანუ თვითონ ტიპი, ანუ მანქანის მიკროპროცესორი ხდება და ცნობს ობიექტებს. ანუ დაწერილი რა არის ბავშვი გადადის და ან დაწერილი კი, აი ძალიან დაბალ დონეზე რო ჩახვიდე, კოდია დაწერილი, რომ თუ დაინახე ბავშვი, შეანელე მოძრაობა, მაგრამ ეს ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ ესე მარტივად, იქ ბევრად უფრო რთულად დაასაკენ, ხო? ასე შეიძლება მილიონი ხაზი კოდი ეწეროს მაგისთვის. ჩვენ ახლა მარტივია რა, თუ დაინახე რაღაც. ანუ ხელოვნური ინტელექტი სწორედ ეგ არის, რომ ანუ ტიპი მარტო რაღაც კონკრეტულ შემთხვევების შესაბამისად კი არ იქცევა, ტიპი ფიქრობს. და რაღაც შეიძლება ერთ მომენტში ესე მოიქცეს ამ შემთხვევაში, მაგრამ მეორე მომენტში სხვანაირად მოიქცეს. თუ წვიმიანი გზა არის უკვე, შეიძლება შეანელოს უფრო, კიდევ უფრო შეანელოს, იმიტომ რომ დამოფუჭებისთვის უფრო დიდი დრო სჭირდება რა. და ხელოვნური ინტელექტი სწორედ ეგ არის, კომპიუტერს შეეძლოს თავის მიღებული გამოცდილებიდან სწავლა და განვითარება. ინტელექტი როგორც ვესწრებს მე ხა, რაღაცა ისეთი ობიექტი უნდა ინახოს, რაც არ უნახავს არ არის, პირობითად ნუ არც იმის პროგრამა დაუწერა რა. აი ფონს იმას როგორც ობიექტი რა. რაღაცას მიამსგავსებს, ანუ მაგალითი იყო, რომ აი რაც შენ თქვენ რა თქმა უნდა რაღაცას მიამსგავსებს. ეს პროსტა რაღაცა კონტურებს და იმას ვერ იღებს. ანუ აი თვითონ ის კოდი როგორ მუშაობს, რომელიც ამ ობიექტებს ცნობს, არც მე არ ვიცი. და იდეაში ძალიან რთული სისტემაა. აი ხა იგივეა, რომ Facebook-ზე მეგობრებს ფოტო რო დაგიდია. ის ხო გთავაზობს, რომ დათაგე მეგობრები და გთავაზობს, ვინ უნდა დათაგოს. ხო? მაგრამ ხო შეშლია. მაგალითად, ვიღაცა სხვა და ვიღაც სხვა ტიპი ამოუგზია. ხშირად, ხო? ნუ ეხლა ამ ბოლო ხანებში კიდე იხვეწება, მაგალითად, ბოლო ხანებში რა თქმა შემთხვევა მქონია, უკვე თითქმის აღარ ეშლება ხოლმე. ხო, ხო. ანუ იგივენაირად მოიქცევა ის ტიპიც, რასაც მიამსგავსებს, იმად ახიფავს, მაგრამ შეიძლება ის არ იყოს. ხო? იგივე პრობლემა შეიძლება მაგას შეექმნას. და ნებისმიერი კოდი, ნებისმიერი რთული პროგრამა საბოლოოდ მაინც დადის რაღაცა პროგრამირების სინტაქსზე, რაღაც მარტივ ფუნქციებზე და ერთ-ერთი ესეთი ფუნქცია არის თუ მოხდება ეს, აი მაგალითად მანქანის შემთხვევაში, თუ გადადის მოხუცი ქალი, მაშინ მოიქეცი ეს. არსებობს web გვერდი, რომელიც ესე იშიფრება if this then that, სადაც შენ ესე ცუდად რო ვთქვა, აკეთებ ძალიან მარტივ პროგრამებს. ხო? აი მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე მარტივი პროგრამა არის თუ ხვალ იწვევს, მაშინ მომწერე მესიჯი ტელეფონზე, რომ ხვალ იწვევს. ხო? ოღონდ ამ ყველაფერს შენ აკეთებ მაუსით, რაღაცა ბევრი კომპონენტები, ბევრი სერვისები არის ერთმანეთთან დაკავშირებული ამ საიტზე და შენ ამ პატარა აი კოდი რო დავარქვა, ნუ კოდს არ წერე, რა მაუსით აკეთებ, ხო? ამ პატარა მოქმედებას, ხო, აკეთებ მაუსით, მაგრამ შენ შეგვიძლია რა თქმა უნდა იგივე გააკეთო კოდითაც სხვა შემთხვევაში. ეს რაღაცა if კომპონენტი, აი თუ პროგრამერში შეხება გქონიათ, არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენებადი, ხო? იმიტომ რომ რაღაცეებს შენ ავტომატიზაციას უკეთებ ამ პატარა კომპონენტის დახმარებით, ხო? if რაღაც მოხდება, მაშინ მოხდეს ეს. თუ ეს არ მოხდება, მაშინ მოხდეს სხვა რაღაც. ეხლა კოდში ვნახავთ შემდეგ როგორ არის ეს ყველაფერი. კარგით. ამ საიტი, ანუ ეს პრეზენტაცია ჩვეულებრივ დავდებ Classroom-ში. Classroom შევქმნი დღესვე.
მოდი რა ვქნათ, წინ დღეს ვშე Facebook-ის ჯგუფი შევქნათ ახლა შესვენებაზე. და Facebook-ის ჯგუფში დავდებ ამ პრეზენტაციას პირველ ჯერზე და მე გადავბარგდეთ კლასრუმში. რომ რაღაცნაირად ერთმანეთთან კონტაქტი რო გქონდეს. და შეიძლება ჩინით შეხვიდეთ და ნახოთ. რაღაცა ძალიან ბევრი სერვისები ამ ბოლო ხანებში უკვე ისეთი რაღაცებია გაკეთებული, მაგალითად თუ არის შენი განათება ინტერნეტთან კავშირში, ის ინტერნეტის იმის რო ქვია, ანუ სახში რო შედიხარ, კარებს რო გააგებ, შეიძლება რაღაცა ობიექტი დაამაგრო კარებზე, დაინახოს კარებს რო ისახებ და კარებს რო გააგებ, ამ დროს ამთოს ნახვა. ოღონდ ეს განა Bluetooth-ით არამეთი იყოს დაკავშირებული ინტერნეტით. ხო, რაღაცა იმით იყოს, ანუ ამ პროგრამით, ამ საიტის მეშვეობით იყოს დაკავშირებული. ხო? კიდევ არის მაგალითად სახედა რომ გადიხარ და სიგნალიზაციას თავს ამით რომ შუქი ავტომატურად ყველაფერი იტიშა. კი, ოღონდ ამ საიტს იმ სერვისის ხარდაჭერა უნდა კონდეს. ყველას ამერიკაში ძალიან ბევრი სტარტაპია უშვებს ამ კარის სენსორს, ხო, რაღაც ძალიან მარტივი ამხელა რაღაცა. ის კარის სენსორია დაკავშირებული ინტერნეტთან. ამ კარის სენსორს მომსახურებაზე სერვისს უწევს რაღაც კომპანია, ხო? და ეს კომპანია და რაღაც ნატურების კომპანია არის ერთმანეთთან დაკავშირებული სერვისი ამ საიტის მეშვეობით. ანუ ეს არის პლატფორმა, რომ რაღაცები ერთმანეთთან დააკავშირონ. და მე შენ მოყვარს თავაზობენ ამ მარტივ სერვისს. ახლა საერთოდ გამოუშვეს Nokia. ვი? Nokia გამოუშვეს ასეთი ტიპი არის რაღაც კვალი და ამაგრებ რა ესე და მთელი ელექტრომოწყობილობა რაც ერთ დინაშია შეერთებულია ამ Nokia-თან და სამი Nokia შედიძლია გააკეთოს და სულ სხვადასხვა კომბინაციები ყავს ადვილად და რაღაცებს აკეთებ. მოც სახლის ტერიტორიაზე აი ძალიან ვითარდება აქ თუნდაც საქართველოში მაგალითად ჩაშა სტუდენტი ყავდა ჭკვიანი სახლებს ვაკეთებს ეს კომპანია იქ მუშაობდა რა და რაღაცა ჩვეულებრივი პლანშეტია რომელთაც შეიძლება მთელი სახლი მოვხდე. ხო, გაიგეთ პროექტებში ჭკვიანი. აი მე მგონი ეგენი აკეთებდნენ რაღაცა. აი არ ვიცი ასაკეთებდნენ ბოლო რაღაც მეცამონი და ბოლომდე რა ჩავიჭრები რა. და ამას რეალურად ეძახიან Samsung-თან მეგონი პირველად Internet of Things, ან ყველაფერი არ დაკავშირებული ინტერნეტთან. და მე ამ პატარა მარტივი მოწყობილობის დაყრდნობით შეიძლება მართვა. მაგალითად Amazon-მა გამოუშვა Amazon Echo რო იყო, რომ რაღაცა ტიპი იდგა და შენ ხმით აძლევდი ბრძანებებს და ამ ტიპს თუ მიუერთებდი ინტერნეტს და კიდევ ყველაფერს შენ სახში მიუერთებდი ინტერნეტს, ხო? შეეძლო რომ გეტყვა სხვა ოთახიდან ამ Echo-სთვის რომ ჩართეს სხვა ოთახში მუსიკა და სხვა ოთახში ირთულიყო მუსიკა. ყველაფერი იყო ინტერნეტთან დაკავშირებული. და ამ ყველაფრის მართვა შეიძლება შეიძლება რაღაცა თუ დაგშე სახში ჩართული, просто მობილურიდან გათიშა. დენს და ეს გაითიშება მთელ სახში, დენ და უთვალებს აღარ დაიწევს. თვითონ პროგრამირების ენებიც არის ძალიან ბევრი, ხო? არის რაღაც პროგრამირების ენები, რომლებიც გამოყენებადია საქართველოში ძალიან ხშირად, არის რაღაც პროგრამირების ენები, რომელსაც ახალგაზრდა არის რაღაცები, რომლებიც просто მოკვდა და აღარ იყენებენ და იყენებენ ძალიან იშვიათად. და ეს არის ძალიან კარგი იმიჯი, სადაც პროგრამირების ენები არის შედარებული ამ ბეჭდების ბეჭდების პერსონაჟებს აწაუთ ხოში გაბრალების სერია. просто რომ გავიარე, როგორ? სიმეფე. ხო. ზევით არის სირთულე და დაბლა არის პოპულარობა. ალბათ ამერიკაში ეს პოპულარობა მე მგონი 2014-13 წელს. მაგრამ დიდად არაფერი არ შეცვლილა. ესე იგი, Python-ი არის ძალიან მარტივი. ბოდიში ხო. რაღაც ლინკი ვნახე ამ Python-ის ფასოს ასწავლებლად სა ჯეოლოგიაში. ანუ რაღაცები მოკლედ არის ჯეოლოგიაში უფასო Python-ის კურსი არ ვიცი. ანუ შეიძლება იყოს მე просто არ ვიცი. ანუ შენ არ ასწავლე. თუ პატარებზე იყო, მე მგონი პატარებისთვის იყო. ანუ სკოლის მოსწავლეებისთვის და კიდევ უფრო პატარებისთვის. მე Python-ი არ ვიცი, ანუ შეხება. და შეიძლება რომ ააგო web აპლიკაცია, web ვერტი და desktop აპლიკაცია. მაგრამ უკვე ძალიან ბევრი framework-ი და ძალიან ბევრი პლატფორმა გამოსული იმისთვის, რომ შეიძლება Python-ით ააგო მობილური აპლიკაციაც. ანუ რაღაცა ზღურები ადრე რაც იყო, ის მოიხსნა. იმიტომ რომ განვითარდა ხო ყველაფერი. ადრე მაგალითად თუ გინდოდა რომ აგეგო Android აპლიკაცია, უნდა Java. ეხლა თუ იცი C#-ითაც ააგებ Android აპლიკაციას. ანუ იმდენად განვითარდა რაღაც პროგრამერის ენები, რომ აი ზღურები რაც ხო რომ ეს უნდა იცოდე რომ ეს გააკეთო, ეხლა შეიძლება ეს სხვა რაღაცა იცი და ამ სხვა რაღაცით ის გააკეთო. რაღაცა შუალედური პლატფორმები გამოვიდა, აი მაგალითად ამ შემთხვევაში Android-ის შემთხვევაში არის პლატფორმა და ესეთი სერვისი Xamarin თუ გაგიგებთ. შენ წერ C#-ის კოდს Xamarin-ის საშუალებით და Xamarin მე უზრუნველყოფს იმას, რომ შენი C#-ისზე დაწერილი კოდი
ხო, გაეშვოს Android-ზე და ამავდროულად გაეშვოს iOS-ზეც. ხო? ან და კიდევ კარგი ის არის, რომ მაგალითად თუ იცი C#-ი, ხო? ძალიან მარტივად შემდეგ შეგვიძლია გადახვიდე ნებისმიერ სხვა პროგრამების ენაზე. იგივეა თუ იცი JavaScript-ი, ის Java შეგვიძლია გადახვიდე სხვა პროგრამების ენაზე. ანუ ეს ფრეიმვორკი აკეთებს გადაკომპილირებას, ანუ C#-ის კოდს გადააკომპილირებს ჯერ რაღაცა ამისთვის გასაგებ ენაზე და მერე უკვე უშვებს ამ კოდს. შეიძლება ოდნავ იყოს და შეიძლება ოდნავ ოფლიანება მოგიწიოს იმისთვის, რომ რაღაცა მარტივი რაღაცა რთული, რაღაცა Java-ზე მარტივად გააკეთებდი, C#-ზე უნდა გაიოფო, რომ ცოტა უფრო რთულად გააკეთო რა, ცოტა უფრო მეტი დრო დაგჭირდეს, მაგრამ შედეგი ის არის, რომ ამაზე მაინც ეშვება, ხო? მაგრამ ადრე ვერ იზავდი მაგას, იმიტომ რომ C# არის Microsoft-ის პროგრამების ენა, არის .NET-ის პლატფორმაზე და C#-ზე გააკეთებდი, გავუშვებდი Windows-ზე, ხო? ვერ გავუშვებდი Android-ზე. ეხლა შემიძლია იქიაში ეგ Android-იც გავუშვი. აქ C#-ი არის C#-ად ამშრომლობ. შემდეგი ისეც აქვს. ხო, და საშუალო წელიწადს იყო $7,000, აი პოპულარული, ახლა 4 ვარსკვლავებს, ხო? შემდეგი არის Java. Java სირთულით არის 3 ვარსკვლავი 5-დან, შეგვიძლია როგორც ჩანს, როგორც აქედან გააკეთო ყველაფერი. Java-ს შეგვიძლია გააკეთო მობილური აპლიკაციები, ვებსაიტები, ასევე desktop აპლიკაციებიც, ხო? Desktop აპლიკაციებში იცით ხო რასაც გულისხმობ, აი Windows Phone-ში რაც არის, აი მაგალითად ბანკებში რაც უყენიათ, შეიძლება პირადობის ნომერს ეთქვი და სადაც წერენ, სადაც ვეძებენ. მონაცემთა ბაზას აკავშირ, ან მომხმარებლისთვის აკეთებენ ინტერფეისს, რომ კავშირი ქონდეს მონაცემთა ბაზასთან. მაგრამ მარტო ეგ არ არის, კიდევ ბევრი რაღაცეებია, ხო? აი მაგალითად desktop აპლიკაცია შეიძლება უწოდოს Skype-ს, იმიტომ რომ იწერდა მე აყენებ კომპიუტერზე. ხო, რაღაცა web-ში კი არ არის, შენს კომპიუტერშია დაყენებული. ხო? რაღაცა web-გვერდზე რო შედიხარ და web-გვერდზე რო რაღაც, აი მაგალითად Messenger-ი, Facebook-ის Messenger-ი არის web-ში. შენ არც არ იწერ და არც არ აყენებ. შენ საიტზე ხარ შესული, ის Messenger-ი შენ კომპიუტერში არ იკავებს ადგილს, სადღაც Facebook-ის ამერიკაში სერვერზე და იყენებ იმას, მაგრამ Skype შენ იწერ და აყენებ შენ კომპიუტერში. ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი desktop აპლიკაცია. Messenger-ს ვაყენე, კი, ეგ გააკეთეს და რაღაც პლუსები აქვს, მე არ ვიცი, ისე web-ში მირჩევ. უშავ. შემდეგი არის C. მე რა შეხება მქონია იდეაში სირთულით მე მგონია რომ C++ უფრო მარტივია და C უფრო რთულია, მაგრამ ნუ აქესია რაჩვენები, ძალიან პოპულარულია. აქ ნახეთ კიდევ რა წერია და საქმარია ამ პროგრამების ენას, ცნობილი კომპანია. მაგალითად Python-ზე წერია რომ იხმარება YouTube-ში, Instagram-ში, Spotify-ში, ხო? Java-ზე წერია რომ იხმარება Gmail, Minecraft-ი აკეთე Java-ზე გაკეთებული და ასე შემდეგ. Most Android apps წერია რომ უმეტესობა Android აპლიკაციების. C-ზე წერია რომ იხმარებენ ოპერაციული სისტემებში და hardware-ში. ხო? იმიტომ რომ მიკროსქემებისთვის ყველაზე მშობლიური ენა არის C. ხო? აი მაგალითად პროცესორებისთვის ყველაზე მშობლიური ენა არის, ანუ ყველაზე ახლო ენა, რაც ცუდად ვერ ვთქვათ, რისიც ყველაზე კარგად ესმით არის C. ამიტომ hardware-ში და ოპერაციული სისტემებში ძირითადად ხმარობენ C-ს. ასევე დიდი თამაშები რო არის, Battlefield-ი, GTA-ს 50 გიგაბაიტი რო არის, იქაც ხმარება C და C++. ის თამაში არის ძალიან რთული, აქვს ძალიან რთული გრაფიკა და აქვს ძალიან რთული ლოგიკა, არის ძალიან დიდი და სწრაფი რო იყოს და რო არ გაჭედოს, უნდა იყოს გაკეთებული ისეთ პროგრამების ენაზე, რომელიც ყველაზე კარგად ესმის პროცესორს. ამიტომ არის გაკეთებული C-ზე და C++. ხო? ახლა იმ თამაშს შენ web-ში ვერ გააკეთებ, ხო? იმიტომ რომ რაღაცა ძალიან დიდია და ძალიან რთულია და web-ში ფიზიკურად გაგიჭირდება. ყველა თამაშები ის თამაში. ეხა უკვე შემოდის, ეხა უკვე ეგ ერა მოდის, როგორ? ეგრაზეა დაწერილი. HTML, JavaScript, CSS-ი და უკან ამ PHP აქვს რაღაც სხვა ენა აქვს, ანუ ნებისმიერ რაღაცას შეგვიძლია გააკეთო. შემდეგ არის C++-ი, რომელიც ასევე ამასაც ნახეთ იგივე უწერია, operating system-ს and hardware. ამაზე შეგვიძლია იდეაში აპლიკაციები წააწყო. მაგრამ ძირითადად გამოიყენება ამ რაღაცებში. JavaScript-ი, რომელიც აი ნახეთ მოწერია front end of majority websites. ანუ უმეტესობა ვებგვერდების front end-ი არის გაკეთებული JavaScript-ზე. ანუ JavaScript-ი ადრე იყო რაღაცა დამოკიდებელი ენა არც იყო. ნუ ადრე ვამბობ, რომ იმ დროს მე ვერ მოვისწავლე რაღაც უფრო ადრე რა. იყო script, იყო დამხმარე ენა front end-ის, ხო?
და იმდენად განვითარდა JavaScript-ი, რომ ეხლა უკვე არის გამოყოფილი როგორც ცალკე პროგრამირების ენა. იმიტომ რომ განვითარების ძალიან დიდი გზა გამოვა, ძალიან ბევრი ეტაპი გამოვა, აქვს ძალიან ბევრი ბიბლიოთეკა. აი მაგალითად Node.js-ი გაგიგიათ? Angular.js-ი, ანუ JavaScript-ის ბიბლიოთეკებია, ანუ JavaScript-ის, აი მე რა უფრო კარგად ავსვათ რა ბიბლიოთეკა, ანუ JavaScript-ია და JavaScript-ი შეგიძლია შენ აწყო მთლიანი web-გვერდი. ანუ შენ უკან აღარ გჭირდება C# და PHP. შეგიძლია web-გვერდი აწყო, ლოგიკა JavaScript-ი დაწერო, ფრონტი HTML, CSS, JavaScript-ი დაწერო. ხო? და უკვე JavaScript-ი როგორც დამოუკიდებელი ტიპი ისე გამოიყო. ანუ script-ი უკვე აღარ არის, რაღაცა დამოუკიდებელი ენაა. ადრე რაღაცა 5-6 წლის წინ JavaScript-ის დეველოპერებს არ ეძებდნენ, სჭირდებოდათ front-end დეველოპერი, რომელსაც ეწონებოდა HTML, CSS და JavaScript-ს. ეხლა უკვე გაჩნდა ვაკანსიები, სადაც მხოლოდ JavaScript-ის დეველოპერს ეძებდნენ. იმიტომ რომ უკვე JavaScript-ით იმდენი რაღაცების კეთება შეიძლება, რომ JavaScript-ით შეიძლება მობილური აპლიკაციას გააკეთო. ხო, ნუ ცოტა ჩარჩი მოგიძებს, მაგრამ გააკეთო. Android-ი, iOS-ით შეიძლება რაღაცები გააკეთო. კომპილატორი და რაღაც როგორ? კომპილატორი და ანუ იქაც რაღაც შუალედური სერვისი არის, PhoneGap ქვია, რომელშიც წერდა HTML-ზე წერდა კონსტიტ JavaScript-ს ხარო ბექად და ამის გადააკომპილირებს და გადაგვს APK-ს, რომელიც შეიძლება დააყენო Android-ზე და გავუშვა შუალედური აპლიკაცია. აი ეს არის C#-ი. ანუ C#-ზე როგორც ხედავთ არის ყველაფერს გაკეთება შეიძლება, ისევე როგორც Java-ზე. როგორ? ხო, და შედარებული არის ამის მე რა წერია, beautiful creature, language used to stay, ზეო, მოკლედ ამას მე გადაგინტერესებს წაიღო. და სიტყვით და სამივარსკვლავი. აი ესე C# არის რაღაც ძვასავითაა Java-ს. ანუ Java-ს C# არის Java და C#, JavaScript-ი არ აგებთ, ანუ მივხვდით ხოლმე განსხვავებას. ანუ Java არის ის ყავა ავშლოგო და JavaScript-ი არის ასე script-ი, JavaScript-ი არის front-end-ისთვის. Java არის back-end-ისთვის. C#-იც აიკვივალენტურია თითქმის Java-ს. და ესეთი გამოხმაც არის, რომ თუ იცი Java-ს, ან C#-ის 40%, იცი მეორე ენის, თუ იცი უფრო სწორად, C# იცი Java-ს 40% და იგივე შეიძლება თქვა, რომ თუ იცი Java-ს 40%, იცი თუ იცი Java-ს, იცი C#-ის 40%, ხო? რაღაცა ძალიან გავს, როგორ? ოკეი, ანუ ენები ძალიან გავს ერთმანეთს. შეიძლება რაღაც გამოსტილი პროგრამისტი იყო და უცბად პატარა კოდის ჩანახატი გაჩვენა და უცბად ვერ მიხვდა Java თუ C#. Ruby შეიძლება არ ქონია ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ენა ამერიკაში, საქართველოში არ ვიცი მაგრამ თუ არა. ახალ სლაიდში. ხო, აუცი და სლაიდში რა თქმა უნდა გაკეთებული რამის საფრთხით. სიტყვაში წერე ორი ვარსკვლავი. PHP-ზე როგორც ხდება შეიძლება მარტო ვებისაც ხობა. ან WordPress-ის გაკეთება შეიძლება მარტო. და WordPress-ი არის გაკეთებული Wikipedia, Flickr და ასე შემდეგ, აქ ყველაზე პოპულარული საიტებია მოყვანილი. და Objective-C არის პროგრამერების ენა Apple-ისთვის. რეალურად Objective-C-ს მერე გამოვიდა 2 წელი შეუცვლა Swift-ი არის პროგრამის ენა. ხო. რომელიც უფრო ლამაზია ვიდრე Objective-C. Objective-C ცოტა მახინჯი პროგრამის ენაა და ცოტა რთული პროგრამის ენა. კი, თავიდან Swift-ი სანამ გამოვიდა. ნელ-ნელა გადავიდნენ დეველოპერები iOS-ზე, iOS დეველოპერები Objective-C და Swift-ზე. Swift-ის რაღაცა პირველი ვერსია იყო 2 წლის წინ გამოვიდა პირველი ვერსია და რამდენიმე თვეა რაც მეორე ვერსია გამოვიდა Swift-ის. ანუ ძალიან ახალგაზრდა იყო. აქ iOS-ის ლექციებს Swift-ზე ატარებენ, ანუ Swift-ს ასწავლენ. მე ეს 4 თვიანი კურსი შენ ამის კითხულობ თუ კი, 4 თვიანი კურსი კითხულობ ASP-ზე. და ASP.NET ნეურისიაცია. ანუ C#-ის იდეაში, ანუ ეს რახან არასოდეს აყოფილა პროგრამების შესწავლით C#-ზე, ესე ვერ იტყოდა ამის თუ რა თქმა უნდა სრული ექნება რომ ვებ-გვერდების კეთება ისწავლო, შემდეგ შეიძლება უკვე აირჩიო ის პროფესია ვებ-გვერდებს ან ჩემი პროფესია არის .NET-ი, .NET-ზე მუშაობ, მე ანუ C# ვიცი, ანუ ეხლა სადაც მუშაობ, იქაც ASP-ზე აწყობილი ვებ-გვერდის ფიჩერებს ვამატებთ, რაღაც ბაგებს ვასწორებ, რაღაცას ვაკეთებ და კიდე 4-5 პროექტი მაქვს გაკეთებული ASP-ზე. ასე დამოკიდებული ვებ-გვერდები მაქვს გაკეთებული ASP-ზე. თან ერთად. ბექი ხო? ბექიც ფრონტიც ანუ ორივე ნაწილი.
და მოკლედ არის ძალიან ბევრი რესურსი, რომ ეს ყველაფერი შენ თუ თქვა რაღაცაებად დაგაინტერესა და ან აკადემიზე ვაკეთებ რაღაცებს. ხო. ინგლისურიც თუ იცი, არანაირი შეზღუდვა არ იქნება, რომ მოკლედ ძალიან ბევრი რესურსია. აი YouTube-დან დაწყებული პროფესიონალური ვებგვერდებიდან თვალებული, რომლებიც შენ ასე მიღწევებს გითვლიან, კვიზებს გაკეთებინებენ, შენ პერსონალურ მორგებულ სწავლებას ახორციელებენ და ასე შემდეგ. ანუ აი ძალიან ბევრი რესურსია. მე რაკენა ყველაზე ძალიან მომწონს არის Pluralsight, იმიტომ რომ ეხლა რაღაცა Microsoft-ის ოფიციალური კურსები ინდო ხოლმე. რომელი? Pluralsight არის. ეს. და კიდევ აქვს Microsoft Virtual Academy, ესე ქვია Microsoft-ის ოფიციალური კურსები, Microsoft-ის ლექტორების მიერ და Microsoft-ის პროფესიონალების მიერ ახსნილი კურსები დევს იქ. რაღაც კურსები უფასოა. ანუ აქ ძალიან ბევრი კურსი არის უფასო. ანუ ისე არ ფული არ გაქვს ვერაფერს ვერ ისწავლე, ეგრე არ არის რა. ანუ შედიხარ და რაღაც კურსების ინტროებს ნახულობ, შესწავლებს ნახულობ, რაღაც კურსების სრულად უფასოა. ეხლა Microsoft Virtual Academy-ში მაგალითად ჩვენი იმეილით, ხო? ანუ edu ჩვენ ხომ მოგცემთ მე ესეთი იმეილი თქვენს მაგალითად სახელმწიფოა ჩემი არის ალექსი ამიაშვილი, ხო? მეილი არის A.C. ამიაშვილი. თქვენ შემთხვევაში არ ვიცი როგორ არის, მაგრამ მე ესეთი მოგჯეულობ edu.g. ეს edu არის educational mail-ი არის და ძალიან ბევრ საიტებზე გაქვთ benefit-ები რა. მაგალითად Microsoft Virtual Academy-ში მე როგორც ვიცი ერთხელ იყო პერიოდი 6 თვიანი ცდომა მოგცეს $500 კურსებზე. ანუ ჩვენ რა გამოვიხადეთ, რაღაცები გამოვწერეთ, რაღაცები ვისწავლეთ, რაღაცები ნახეთ და ძალიან ხშირად არის ხოლმე ესეთი benefit-ები, მე მგონი ეხლაც არის რაღაც benefit-ი თუ edu-იანი მეილით დარეგისტრირდები რა. კიდევ Microsoft-თან მქონდა ურთიერთობა და Azure იცით? Azure. კაი, მაგას მე გავავლით. მან მაგის რაღაცა აკაუნტი მქონდა, სტუდენტ აქვს თვეში გვაძლევდნენ $150 სახარჯოს, რომ თვეში შეიძლება $150 იმათ სერვისები გამოგეყენებინა. მე ვნახოთ რა არის Azure, უფრო კარგად. და ეხლა, ანუ პროგრამირება მარტო კოდის წერა არ არის, ესე რომ მიდგე და პოსტა კოდი წერო, არაფერი არ გამოვა. კოდი უნდა წერო გააზრებულად და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ანუ პროგრამირებაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი უკავია ალგორითმებს. ანუ ალგორითმი არის რაღაცა პრობლემის გადასაჭრელად განხორციელებული ნაბიჯების ერთობლიობა. აი მაგალითად, ალგორითმის სახით შეგვიძლია ასახო, შენ რო დღეს ადექი, დილით და წახვედი სამსახურში. ან აქ რომ მოხვდი შენ, შეგვიძლია ეს დაწერო როგორც ალგორითმი, ხო? მაგალითად, ადექი, პირველ ნაბიჯი იყო რომ ადექი. მეორე ნაბიჯი იყო რომ უნდა ჩაიცვო, მესამე ნაბიჯი არის რომ საფრთხეობა დამოხვიდე. მეხუთე ნაბიჯი რომ ტრანსპორტში უნდა ახვიდე და ასე შემდეგ. ესე ნაბიჯებად შეგვიძლია გაწერო შენი საქმე რა მოსვლის პროცესი, ხო? და კოჩიც არის ესე. შემოდის რაღაცა პრობლემა, ყველაფერი არის რაღაცა პრობლემა. მაგალითად, კოდმა უნდა გადაჭრას რომ უცებ დავაი რაღაცა. აქ რომ დილებ დავაჭერ, კონდიციონერი უნდა ჩაიგდეს, ხო? შეგვიძლია ეს პრობლემა შენ ასა გამოსახო რაღაცა ნაბიჯების ერთობლიობაში, ხო? ნაბიჯების თანამიმდევრობაში, რა? პირველი პუნქტი უნდა იყოს, რომ მე უნდა გავიგო ტიპი როდის დააწება ღილაკს, ხო? ანუ ღილაკს უნდა მოვუსწრო, ანუ ღილაკს უნდა დააკლიკავე, მაშინ უნდა ჩავხდე კონდიციონერი, ხო? ანუ პირველი ბიჯი რა იქნება, რომ ღილაკის დაკლიკვა დავიჭირო. ღილაკს რომ დააკლიკავენ, მე უნდა გავიგო კოდით, ხო? და რომ დააკლიკავენ, მე უკვე უნდა გავუგზავნო სიგნალი კონდიციონერს და ის უნდა ჩაერთოს. აი რაღაცა, აი ამ მარტივი მარტივად ვთქვით, რომ ძალიან რთულია ხა ამის გაკეთება, ძალიან რთულიც არა, რთულია ხა ამის გაკეთება, ხო არაფერი არის, ხო? მაგრამ ის რთული საერთოდ არაფერი არა, თავალე მოინდო, ხო, რაღაც რობოტსაც აწყობ ერთოში თუ მოინდო, ხო? და რაკეტასაც გავაკეთებთ კიდე, დავსწრეთ ხა ჩვენ სიტყვაზე, აი ხა ჩვენ 4 დავსწრეთ და რაღაცები გავარჩიოთ, 4 თვეში შეიძლება Facebook-ი ავაწყოთ, ხო? ანუ რთული და მიუღწეველი არაფერი არ არის, ყველაფერი იშლება მარტივ კომპონენტებად. აბსოლუტურად ნებისმიერი სრუტულის ვებგვერდი იქნება თუ პროგრამა. და ალგორითმი ხო, აი არის ესეთი რაღაცა. რაღაცა ამას გავაკეთებ, მე ამას გავაკეთებ, ხო? მე შევამოწმებ თუ ესე იქნება, ამას გავაკეთებ, თუ ესე იქნება, სხვა რაღაც გავაკეთებ. მე იქიდე შევამოწმებ, თუ ესე იქნება, შეიძლება უკან დავუბრუნდე და აი ეს ნაბიჯების ერთობლიობა, ხო არის ალგორითმი, ხო? ანუ პროგრამისტი ვერ იქნება პროგრამისტი, რო არ იცოდეს, რო ვერ აზროვნებდეს ალგორითმულად, ხო? რო არ იცოდეს ალგორითმის მოფიქრება, ხო? ანუ ნებისმიერი მარტივი მაგალითი ორი მარტივი
მნიშვნელობის ორი მარტივი ცვლადის ჯამიც, ხო? რაღაცა ამასაც ხო მოფიქრება უნდა როგორ უნდა გააკეთო, რომ ჯერ ერთი ცვლადი უნდა შექმნა, მე მეორე ცვლადი უნდა შექმნა, მე ერთ ცვლადში უნდა შეატანო მნიშვნელობა, მე მეორე ცვლადში უნდა შეატანო მნიშვნელობა და მე უნდა შეკრიბო. ხო? რაღაცა ესაც რაღაცა მარტივ ალგორითმებამდე დადეს, ხო? და ნებისმიერი სირთულის პროექტი, ხო? ანუ შედგება რაღაცა ალგორითმისგან, ხო? რაღაცა ნაბიჯების ერთობლიობა უნდა გაიაზრო, უნდა ჩამოწერო და მე ეს ნაბიჯები უნდა გადათარგმნო კოდში, მე უნდა დაიწყო ამ ნაბიჯების მიხედვით კოდის წერა. ხო? ანუ პირველი არის რომ უნდა გააკეთო, უნდა მოიფიქრო ალგორითმი ამ შენი კოდის, ამ შენი პროგრამის. ეს არის მოკლედ კოდი, რასაც ჩვენ ვწერთ. და რასაც ჩვენ დავწერთ. ვინმეს თუ გეცნობათ რომელი პროგრამის ენა? როგორ? CMD-ში გავაკეთე ელემენტარულ ხო, რომელი პროგრამების ენაზეა დაწერილი? C#-ია. ხო, ანუ რასაც ჩვენ ვისწავლეთ, ანუ ეს არის ძალიან მარტივი კოდი იმისა, რომ აი CMD ხო იცით რაცა კონსოლი, შავი პანჯაროვანი, ხო? იმ კონსოლში რომ გამოვიდეს hello world ორი ცალის სიტყვა. აი ეს არის მაგის კოდი. ხო, შემდეგ გაგვეთეს რომ გავხსნათ. გაუძარს უკვე ნახავთ იქ. რომელი Visual Studio-ა? ანუ მე ვხმარობ 13-ს. არაფერი განსხვავება რა, მინდა 200 და სხვა ვარდია. მოკლედ, კოდს ჩვენ, აი მაგალითად, მარიამს ანი მარბად გითხრა რომ HTML-ის კოდი შეიძლება დაწერო ჩვეულებრივ ტექსტ დოკუმენტშიც, ხო? და მე ის დაასეივო შესაბამისად და გავუშვი. მაგრამ C#-ის კოდს ტექსტ დოკუმენტში ვერ დავწერთ. ამისათვის არსებობს სპეციალური პროგრამები, გარემოები, კომპილატორები და სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო კომპილატორი და ამას მე არ ვამბობ კიდევ ბევრი აღიარებს, არის Microsoft-ის მიერ შექმნილი პროგრამა Visual Studio, რომელშიც შენ წერს C#-ის კოდს. ხო? ანუ C#-ის ენა იწერო. არა, Microsoft-ის ნებისმიერი ენა არის, F#-იც არის, C++-იც არის, C-ც არის. ანუ შენ უნდა გადმოიწერო კომპიუტერში Visual Studio, შენ უნდა დააყენო Visual Studio, უნდა გახსნო Visual Studio და იქ უნდა დაიწყოს C#-ის კოდის წერა. იმიტომ რომ ეს პროგრამა ხდება შენ რას და შემდეგ ამ შენ დაწერილ კოდს შეასრულებს. ხო? ჩვეულებრივ ტექსტ დოკუმენტში რომ დაწერო, ტექსტ დოკუმენტი ვერაფერს ვერ უზავ, ხო? დაწერე და დაასეივო, ხო? ვერაფერს ვერ უზავ. და Visual Studio-ში დაწერილ კოდს, ხო? შენ Visual Studio-ს დახმარებით გავუშვებ, ანუ კომპილაციაზე გავუშვებ, ანუ ეს კოდი რაც შენ დაწერე, გადაითარგმნება კომპიუტერისთვის გასაგებ ენაზე და ამას აკეთებს Visual Studio. ხო? აი, ამის მარტივი ნაბიჯები ამ კოდს შენ დაწერილ ინგლისურ ენაზე დაწერილ კოდს რა მოსდის, ხო? არის აი ეს, გადის ამ ნაბიჯებს. ესე იგი, HTML-თან განსხვავებით, ანუ ესეთ სისტემური პროგრამების ენას, როგორც არის C#-ის, სჭირდება კომპილაცია. HTML-ის კომპილაცია არ სჭირდება. HTML-ის просто წერ კოდს და შემდეგ ბრაუზერი გიჩვენებს ამ HTML-ის, რაღაცა სულად რომ ვთქვა, თარგმანს, ხო? ანუ ბრაუზერი ასაკეთებს, просто კითხულობს კოდს, რაც HTML-ში აღწერია, ხო? და ამას შენ ვიზუალურად გისახავს, ხო? და სისტემური პროგრამირების ენები, როგორც არის C#, ცოტა რთულად არის ამ საქმე. ანუ ეს შენ კოდს просто კი არ გითარგმნის და ვიზუალურად კი არ გიჩვენებს, ანუ ეს შენ კომპიუტერის პროცესორს აძლევს ბრძანებებს, ხო? და შენი დაწერილი კოდი კომპიუტერის პროცესორისთვის უნდა იყოს გასაგები, ანუ შენ რო დაწერს სიტყვებს, აი ამას რო დაწერ, აი ამას, ეს კომპიუტერს არ ესმის, ეს ჩვენთვის არის შექმნილი, გამარტივებული, რომ რაღაცა ინგლისურ სიტყვებს წერთ, რომ რაღაცა ცული პროგრამირების ენით ნოლებით და ერთებით კოდები ავწერთ. ხო? ეს ინგლისური ამის ეს ვარიანტი, ეს ინგლისური სიტყვები არის შექმნილი პროგრამისტისთვის. რეალურად კოდი დადის უფრო მარტივ, ანუ ეს გადადის რაღაც ეტაპზე, რაღაცა კოდის რაღაცა სიტყვის რაღაც ერთობლიობაში, სიმბოლოების რაღაც ერთობლიობაში, მერე კიდე რაღაც ეტაპი გადის და რაღაცა ეტაპების განმავლობის შემდეგ დადის პროცესორისთვის გასაგებ ენაზე. ხო? ეს პირდაპირ პროცესორთან ეს კოდის ბრძანებები არ მიდის. იმიტომ რომ პროცესორი ამას ვერ გაიგებს. პროცესორს ესმის ნოლები და ერთები. მიკროფონი მეტი არ არის. და აი ამ ეტაპების გავლის შემდეგ რა ხდება? source code არის, რასაც ჩვენ წერთ C#-ში. ხო? ეს კომპილატორი დახმარებით გადადის object code-ში. ხო, შუალედურ კოდში, რომელიც უკვე სხვანაირია, ისეთი უკვე აღარ არის, მაგრამ იგივეა. ხო, ანუ რაღაცა შენ კოდი დაწერო რაღაც hello world-ის
object კოჩიც იგივე საკუთრებს. ოღონდ უკვე სხვანაირი სახით არის. და შემდეგ განშრომის დახმარებით უკვე ეშვება ეს ობიექტი. ანუ ეს არის ძალიან ზევიდან მოდახება, მაგრამ იქ კიდევ ბევრი ეტაპებია, ხო? რომელიც ჩვენ არ გვაინტერესებს. და განშრომის დახმარებით ეშვება და უკვე პროცესორთან მიდის კოდის ბრძანებები, პროცესორი ამას ასრულებს და გვიბრუნებს შედეგს. ხო? პროცესორის დატვირთვასთან დამწერია. community 2015 აჩვენებს პროცესორის დატვირთვას, კი. ხო, ანუ პროცესორთან მიდის პროსტა ბრძანებები, პროცესორი ამას ასრულებს და იქ პროსტა ნუ ეგ რატოა ჩაშენებული, ალბათ რატოა ჩაშენებული, იმიტომ რომ რაღაც შენ კომპიუტერში შეიძლება აიშვიდი იყოს პროცესორი, ძლიერი პროცესორი ქონდეს და იშვებოდეს კარგად, მაგრამ დაწერა კოდი და პროგრამა, რომელიც რაღაც i3-ზე უკვე რაღაც დიდ პროცესორის დიდ რესურსს ჭამს და ამიტომ გააჭედოს, ხო? აი იგივე პრობლემა მაგალითად აქვს ხოლმე Android-ის დეველოპერებს რა. Android-ში არსებობს ძალიან ბევრი ტელეფონი. ხა შენ გაქვს Sony, ხო? არის ცოტა უფრო ძველი ვიდრე ჩემ, ხო? სიტუაცია. და არის ცოტა უფრო სუსტი ვიდრე ჩემ, მაგრამ მე როცა კოდს წერ და ტესტავ ამ მოწყობილობაზე, ხო? აქ ჩქარა მუშაობს, მაგრამ მე დავდებ ამას Play Store-ზე. მარიამი გადმოწერ და იქ ჭედავს. მე ვერ ვხვდები რომ ჩემთან კარგად მუშაობდა მარიამთან რატო ჭედავს. რეალურად პრობლემა არის ის რომ ჩემ მოწყობილობას აქვს უფრო დიდი რესურსი სიტყვაზე ვიდრე მარიამის მოწყობილობას, ხო? და ამიტომ მე რომ ამას ტესტავ ძლიერ მოწყობილობაზე, ნუ იასთან მარტივზე გაჭედავს, ხო? იმიტომ რომ აქ რო რაღაც დიდ რესურსს ვხმარობ, არ ემჩნევა, მაგრამ იქ რო უკვე დიდ რესურსს ვხმარობ, შეემჩნევა. Visual Studio 2015-ს აქვს ეს რაღაცა პროცესორის დატვირთვის ინდიკატორი და შენი გაშვებული კოდი შეგვიძლია ნახო პროცესორი ამდენად იტვირთება, ხო? და i7-ზე რო გაუშვა, შენ რო დაიტვირთოს და არ გააჭედინოს, მაგრამ i3-ზე რო გაიშვას, უკვე დაიტვირთება და გააჭედინოს, ხო? ეხლა სანამ კომპილაციას გადავარ, თვითონ Visual Studio-ზე ვილაპარაკებ, რა. ანუ Visual Studio-ი ადრე რაღაცა ესე განვითარების ეტაპებს გადის, იყო რაღაცა 2008, მე გამოვიდა 2010, მე გამოვიდა 2011, 2012, 2013, 2014 მეგონა არ გამოსულა 2015 და Visual Studio-ის ბევრნაირი ვერსიები არსებობს. არის Visual Studio Express. ხო? იყო რომელიც ადრე იყო უფასო და რაღაც მარტო C# შეგვიძლია რაღაცები გეკეთებინა შეგეთ, ხო? იყო Visual Studio Ultimate, იყო professional, რომელიც რაღაც $300, $500 ესე ფასებელი იყო. შემდეგ რა თქმა უნდა, ეხლა საქართველოში აკიდრულობთ არავინ ამ 2013 წლის ამ Ultimate და Professional და დასნია ვერსიები და ქონდა გატეხილი ვერსიები, რაჯგარი გატეხავდა და მე ამას იწერდი, კრეკს აფენებდი და უფასოდ ხმარობდი. შემდეგ 2013 წელს თქვენს რომ ანუ ესე არ ვთქვი პირდაპირ რომ ყველა ტეხავთ და მოდი უფასო ვერსიას გამოუშვებთ. თქვენს რომ მოდი ეხლა გამოუშვებთ უფასო ვერსიას, ხო? რომელშიც რაღაცა ფუნქციონალი იქნება შეზღუდული. რეალურად იქ რა ფუნქციონალია შეზღუდული შენ არ გჭირდება რაღაცა პატარა რა ცოტა ამოაკლეს ძალიან და თქვენს რომ ეს არის უფასო ვერსია. და დაარქვეს Visual Studio Community. ხო? რომელიც არის სრულად უფასო. საერთოდ შედიხარ, იწევ აყენ უფასო. არაფერი იქ გატეხილი ვერსია შენ არ იწევ. ოფიციალურ უფასო ვერსიას იწევ, ხო? რომელსაც ჩვენ გადმოვწერთ და დავაყენებთ. ერთ-ერთი ის არის რომ ერთი თვის მე გთხოვს რომ დარეგისტრირდი live-ის უბრალოდ დალოგინდი live-ის აკაუნტით და გააკეთებთ რაღაცა ან ჯოლავის აკაუნტით დალოგინდები რაღაც ჩატერ შენ მეილს პაროლს დაარეგისტრებ მე დალოგინდები და შეგიშვებ და ის Visual Studio გაქვს და გაქვს. ლაგის გამოყენება ხო შეიძლება გავამართლებ. როგორ? ლაგის გამოყენება ხო შეიძლება გამოსულიყო. აღარ მოსულ დალოგინებული ვარ. მე მგონი ცოტა ხანი გატოვებდი, მე უკვე აღარ გიშვებ თუ არ დალოგინდები. ესე იგი, შეგიძლიათ ამ გამოსაწერ ლინკებს დაგიგებთ. ანუ სახში რომელი Windows-ები იყენებთ, რომელი ვერსია? შენ მარია? მე ჩული ვქონდა, შენ ჩული. ანუ თუ არ ვსწრები, Visual Studio 2013 7-ის რაღაც ვერსიაზე არ იშვება. თუ არ ვსწრები, თხოვს რაღაც სერვერი იყენია? იყენია, როდის დავაყენე არ მაქვს. всё, მაშინ შენ აღარ აქვს პრობლემა, რომელი Visual Studio იყენია? არ ვიცი, არ ვფიქრობდი რატომ იყენია არ ვიცი. აი, თუ არ ვსწრები, რომელიღაცა service pack რაღაცაზე არ იშვება, მაგრამ ეგ პრობლემა არა, ანუ Windows გადააყენებ, ან მას დააყენებ, ანუ არის პრობლემა. თავი. ანუ კომპიუტერ ბოდიში კომპიუტერთან როგორ ხართ? ანუ აი რაღაცა ამ ვიდეო თქვა ერორი რომ რაღაცა ვერ ვაყენებ Visual Studio-ს და ჭირდება ეს. არა, გამოსტუდიო ის ხო, ანუ მუშაობთ კიდევაც, მაგრამ რა პრობლემა? ეს არაფერი. აი ბრაუზერები რო არენდერებს რა სხვადასხვანაირად. ეგეთ პოლში Windows-ები სხვადასხვანაირად მაქვს ამ პროგრამას? არა. თუ ერთნაირად. ანუ ერთნაირად ის ბოლოს მაინც პროცესორამდე მიდის და პროცესორი გისრულებს და შედეგს გიბრუნებს და პროცესორი არ იცვლება Windows-ის მიხედვით, ხო? ანუ
ანუ ხო, არა, მაგის პრობლემა არა. რომელი გადაყენება მეზარებოდა. არა. მეც Windows-ში მიყენა кайხანი, მე Windows 8 რო გამოვიდა, ერთ წელს მე Windows 8 დავაყენე და ეხლაც Windows 8 მიყენია. შევეჩვიე და რაღაცა просто არ მჭირდება თორე შეიძლება Windows 10 სამსახურში, მაგრამ Windows 10 ანუ 2013 წლის ვერსია მე მგონი ოფიციალურ საიტიდან აღებულია Windows 2015-ის, მაგრამ საინსტალაციო მაქვს და მე ლინკს დაგიგებთ. რო თუ თქვა ჭირდება 2013 წლის ვერსია და განსხვავება არაფერი შვენაშიც ვიყენებთ, არაფერში არ დაგჭირდება, ანუ სხვაობა უკეთ არაფერი არ არის. ერთ-ერთი შეზღუდვა ის არის 2015 წლის ვერსია თუ გაქვს შენ და შენი პროექტი აიღე და გამომიგზავნა მე ვერ გავხსნა. ანუ ახალი ვერსიის დასევებულ ძველ ვერსიაზე როგორც მე ვიცი ახსნას. ჩვეულებრივ პროექტი შეიძლება გახსნას, მაგრამ EUS-ის პროექტს არ ხსნას, ზუსტად ვიცი. ეს პროექტი შეიძლება გახსნას. ვერ გეტყვის იმალებით. მოკლედ, ჩვენ მე მგონი პრობლემა მაგაზე არ ვიქნება, შენ მაგაზე არ ვიდავდო. ამ კურსის განმავლობაში მაგაზე პრობლემა არ შეგვიძლია. მე იმდავრება სხვანაირად შევამოწმებ, რომც არ გახსნას რა. მაგრამ საერთოდ რო იცოდეთ, ეს რაღაცა პატარა სხვაობები არის, ხო? რაღაცა ვიზუ მაგრამ ფლეშ კამერა გავიყვან თუ გააკეთო ინტერნეტი ლარია და თუ აპლიკაცია აისფაილი. ანუ დავალებებს როგორ გამო არა, იმას მივიდო ვიზუალ შენ გიყენია 2015? 2015 სამსახურში ვიყენია. სახში? სახში აკეთე ესე. ხო დააყენე რაღაცას. კი. შენ თო ხო დააყენე? კი. მე მაინც ლინკს დააგდებ გამოსაწერს. შენ ახლა 2015 გინდა 2015 დააყენე, გინდა 2016 დააყენე. მშობა არა, მაშინ დავაყენე. არაფერი მშობა არ აქვს. აქ საინსტალაციოს 2 მეგაბაიტია, მე რეალურად იმას უშვებ და ის იწერს და აყენებს. ანუ ონლაინიდან გამო. კი. ოფლაინ ინსტალერია. ოფლაინ ინსტალერი არ ვიცი სიმაგრებით რა. მე მგონი რომ არა. იმიტომ რომ ISO-ები უეჭველი იქნება, მაგრამ არასოდეს არ მიცდია. ხო. და დავალებები როგორ უნდა გავამიგზავნოთ და როგორ შევასწავლოთ და რაღაცა, ამაზეც მე ვისაუბრებ, ხო? ძალიან მეტი პროცედურა. არაფერი პრობლემა არა. დავით ხო? ანუ დავდებ ორივე საინსტალაციოს 2013 გამოწერე და აყენე წესი პრობლემა არ უნდა შეიქმნას. თუ პრობლემა შეიქმნა და მომწერე და ერთად გამოვასწავლეთ. ანუ ვიყო რომ Service Pack-ს ვაპდეითებდით და სწორდება. მაგრამ შენ ანუ თუ ის Visual Studio გიყენია და ხმარობ, ჩვეულებრივ ისი ხმარე, მაგრამ არაფერი პრობლემა არ აქვს. თუ გიყენია და ეშობა, იხსნება, ესე იგი პრობლემა არ აქვს. ეხლა კომპილატორი ანუ რა არის? ესე იგი კომპილაცია არის ჩვენი კოდის რაღაცა გადათარგმნა რაღაც მანქანისთვის გასაგებენიაზე, ხო? ანუ კოდის კომპილირება ნიშნავს, რომ ამ კოდში ეს ჯიგარი კომპილატორი შემოდის და ამ კოდს კითხულობს და თარგმნის. სხვა ენაზე რომ მე პროცესორისთვის იყოს გასაგები, ხო? ესე იგი კომპილაციის დროს კომპილატორი ასკანერებს მთელ პროგრამას და ერთიანად გადათარგმნის მე მანქანურ კოდში, ხო? კომპიუტერზე. ანუ ეს ჩვენ ესე ვამბობთ, რომ გადათარგმნის მანქანურ კოდში, მაგრამ იქ კიდევ უფრო ბევრი ეტაპია. ოღონდ ამ ყველაფერს მილიწამებში აკეთებს, ხო? ეს რაღაცა 2 დღე არ უნდა მიდინი, რომ ის გადათარგმნის, მეგობრებს და ამუშავებს და ასე. ანუ დიდი დრო უნდა რომ კოდი გაანალიზოს, დიდი დრო უნდა ნიშნავს რამდენიმე წამი უნდა. რომ კოდი გაანალიზოს, მაგრამ გაშვების დროს არის სწრაფი, ანუ კოდის ჯერ აანალიზებს და მეორე უშვებს უცბად. უშვებს ანუ შედეგს გვაჩვენებს. ანუ გენერირდება შუალედური კოდი, რომელიც საჭიროებს რაღაც მეხსიერებას კომპიუტერში. ხო? ანუ ჩვენი კოდი რო დავწერთ რაღაცა. აი რაღაც გაჩვენებს სისტემა რაღაცა hello world ეს გადაიტანება შუალედურ კოდში და შუალედური კოდი სადღაც მცირე დროის განმავლობაში კომპიუტერში ინახება. და ესე კომპილატორი ჯერ აკომპილირებს პროექტს, ანუ მთლიან კოდს გადაყვება და თუ რამე შეცდომა იყო, ბოლოს გვეუბნება, რომ აქ არის შეცდომა. Visual Studio-ს ამ შეცდომებს აღმოჩენის და დახმარების აქვს ძალიან, ანუ აი მართლა ვერც ერთი გარემო Visual Studio-ს ვერ შეედრება. Visual Studio ისია განვითარებული. ანუ გეუბნება, ანუ ამას სხვა კომპილატორიც გეუბნება და სხვა გარემოც გეუბნება. ხო, რომელ ხაზია თუ არის საკმაოდ სინტაქსური შეცდომა, თუ რამე შენ სინტაქსთან შეუსაბამო გიწერია. მაგრამ თუ არის ლოგიკური შეცდომა, ეხლა კოდი გაუშვი, რაღაცა დააწექი და სხვა რაღაცა გამოგიტანა. ეს უკვე ლოგიკური შეცდომაა. ხო? ანუ შენ უკვე ლოგიკა გიწერია არასწორად. მაგრამ თუ რაღაცა შენ კომპილაციაზე გაუშვი და იმან შეცდომა ამოგიგდო, ეს უკვე სინტაქსური შეცდომაა. ხო?
როგორ? ენის შეცდომა, ანუ შენ რაღაცა არასწორად გიწერია რა. ანუ იქ რაღაცა უნდა გეწეროს წერტილმძიმე, მაგრამ შენ წერტილმძიმე არ გიწერია. ეს არის უკვე სინტაქსური შეცდომა, მაგრამ შენ გაუშვი, გაეშვა, დააწექი და სხვა რაღაც გააკეთა, ხო? რაღაცა შეეშალა, ხო? რაღაცა რო დააწექი ერთი უნდა გამოგიტანო და ორი გამოგიტანო. ეს უკვე ლოგიკური შეცდომაა. მაგრამ უკვე კოდში უნდა ეძებო თვითონ ლოგიკაში სადგავ შეცდომა. ხო? თუ სინტაქსური შეცდომა გეუბნება, რომ ამადა მხარზე აკრია ესა და ეს. ხო გავაკეთე. ამადა მხარზე გავს გამოყენებული სრულად, რომელიც აღწერილი არ გაქვს. მიხვდები, ხო რაცა ინგლისურად წერს მარტივად გაიგებ. ეს არის კოდი, რომელსაც ჩვენ წერთ. ხო? ეს არის კოდი, რომელსაც ვთქვით, რომ ეს არის შუალედური კოდი, SML-ზე დაწერილი კოდი არის, რომელიც ჩვენთვის უკვე ნაკლებით გასაგებია. და უკვე ბოლოს ის object კოდი-რაც არის mesh კოდი, რომელიც იდეაში შედგება ნოლებისგან და ერთებისგან და ნოლებისგან და ერთებისგან შედგენილი კოდი უკვე ეშვება პროცესორში. ხო? მოდი ცოტა ხანი შევისვენოთ. კიდევ ანუ რაც არის დიო, რა კუთხე შენ რო გითხარი ყველაზე მე ყველაზე ვთქვი და გავწერე და დავიქცე. ანუ გრამოტანაზე იყო ოპერაცია დაუშვეს. ხო, ანუ შენ ვარის დაუშვეს. რა თქმა უნდა, ანუ ყველაფერი ვერ გეცნობოდა ყველა ფუნქცია, ვერ დაიმახსოვრ, რომ მოინდომოდა დაიწყო სწავლა ვერც ისწავლე ბოლომდე. ანუ თავარია რომ იცოდე პრინციპი როგორ მუშაობს და რაღაცის ზებნად მოგინდება, იცოდე სამუშაო. ხო? და იცოდე როგორ უნდა იყო, ესაც საკე ხელოვნებაა, გულში ძებნა. თხოვნა მაქვს კიდევ ერთი რომ თუ თქვა სამი გაიჭედებით, მე ხარ პირველ ლექციაზე არ ვარ, მომდევნო თემაზე ვარ. თუ თქვა სამი გაიჭედებით, პირველ რიგში ეცადეთ რომ იყო თქვენით. არა იმიტომ რომ მე პასუხი მეზარება დააგებასოთ. ეცადეთ რომ იყო თქვენით რომ გამიმუშაოთ ძებნის ტექნიკა, როგორ უნდა ეძებოთ რაღაცეები. და თუ შემდეგ კიდევ რაღაცა იქნება გაუგებარი, უკვე მოდიხარ ჩემთან. რაც მიხდეთ იყოს უფრო რესურსი Google-ში იყო არის. გულში არის აბსოლუტურად ყველაფერი, ანუ ისეთ თქვენ ვერაფერი ვერ დასერჩავთ, რაზეც პასუხი არ იქნება. მაგაში დამოწმეთ, მე ჯერ ვერაფერი ისეთი ვერ ვეძებე, რაზეც პასუხი ვერ იქნება. ანუ ეს .NET framework-ი თვითონ რაც არის უკაცრავად ერთსავით პასუხი. უდიში ესე იგი, თავიდან რო დავიწყოთ ლაპარაკი, ვახსენეთ .NET-ი, ხო? ესე იგი, .NET-ი არის ესეთი რაღაცა ესეთი ფენა არის დაშენებული Windows-ზე, ხო? რომელიც ამუშავებს Windows-ის პროგრამებს. და .NET-ის ერთ-ერთი კომპონენტი არის სწორედ პროგრამების ენა C#, ხო? ანუ რო წარმოიდგინოთ .NET-ს ქვია framework-ი, ანუ ბიბლიოთეკა ესე რო ავიღოთ, ხო? ანუ .NET-ი არის რაღაცა ფუნქციების, რაღაცა ინსტრუმენტების ერთობლიობა, ხო? რომელიც არის ჩაშენებული Windows-ში. ანუ შენი პროგრამა როცა ხმარობს რაღაცა ინსტრუმენტს, რაღაცა ფუნქციას, ხო? ის არის ჩაშენებული .NET-ში. .NET-ი თუ არ აყენია კომპიუტერში, აი მაგალითად, შეხვედრიათ ესეთ შემთხვევა ხო გქონიათ, როცა აყენებთ Microsoft Office და გთხოვს რომ ჯერ დააყენო .NET. ანუ Microsoft Office ხმარობს რაღაცა კომპონენტებს, რომლებიც არის ჩაშენებული .NET-ში. ხო? ანუ ესეთი რაღაცა რო წარმოიდგინოთ ლეიერი, ეს ლეიერი ფენები არის Windows-ი, Windows-ზე არის დაშენებული .NET-ი და .NET-ზე არის უკვე დაშენებული Windows-ის პროგრამები. ხო? ანუ რაღაცა ინსტრუმენტები და რაღაცა ფუნქციები არის ჩაშენებული .NET-ში. და თუ თქვათ შემდეგ პროგრამას დაშენდა რაღაცა ფუნქცია, მიდის და .NET framework-ში ნახულობს ამ ფუნქციის განმარტებას, ამ ინსტრუმენტს და შემდეგ ხმარობს. C# არის .NET-ის ერთ-ერთი ენა, პროგრამების ენა და სწორედ თუ კომპიუტერზე არ აყენია .NET-ი, C# პროგრამას ვერ გაუშვებ. იმიტომ რომ C#-ის რაღაცა კომპონენტები და რაღაცა ინსტრუმენტები არის ჩაშენებული .NET-ში. აი ამას უკვე მე უფრო კარგად გავიგეთ რა. უპასუხებ თუ გინდა. თვითონ Visual Studio-ს ხო ეს .NET-ი მოყვება. ანუ Visual Studio-ს რო აყენებ, ის უკვე აყენებს .NET-ს, იმიტომ რომ Visual Studio-ს გასაშვება სჭირდება .NET. C#-ის კოდი გაუშვა, სჭირდება .NET.
თვითონ პროგრამირება, ხო, ამ შემთხვევაში C#-ის პროგრამირების ენას ეძახიან, რომ არის ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირების ენა. ანუ ეხლა რაღაცას ვიტყვი და რაღაცას ვერ გაიგებთ, მაგრამ პრობლემა არ არის, ან რაღაცა შესავალი გექნებათ, რომ შემდეგ უცებელად კოდის წერაზე უკვე რაღაცებს მიხვდებით, რომ აი მოგითხარით თავიდან ეგრე. ანუ თვითონ ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირების ენა ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი არის აბსოლუტურად ობიექტებში, ხო? ამ შემთხვევაში ობიექტები არის კლასები. და კლასები შეიძლება აღიქვათ როგორც რაღაცის შაბლონი, რაღაცის ყალიბი, ესე ვთქვათ. ანუ შენ შეგიძლია C#-ით გააკეთო კლასი, რომელსაც დაარქმევ კაცს და ამ კლასს შემდეგ შენ გაუწერო რაღაც ველები. მაგალითად, ამ კლასს, ანუ ამ კაცს აქვს სახელი, გვარი, ასაკი, მეხების რაოდენობა, სიმაღლე, წონა, ამ რაღაცა ფუნქციები და ასე შემდეგ. და ამ შემთხვევაში ხო C# არის ობიექტზე ორიენტირებული პროგრამის ენა, იმიტომ რომ ყველაფერი აბსოლუტურად იწერება კლასებში. კლასი შეიძლება იყოს აბსტრაქტულიც, ხო? ანუ შეიძლება იყოს კლასი, რომელსაც რეალურად არაფერი მაგალითი არ კონდეს, მაგრამ იყოს რაღაცა სხვა რეალური კლასების მშობელი, ხო? და ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირების ძირითადი პრინციპები არის სულ სამი, ეს მეოთხე აბსტრაქციას ეძახიან, ეს მეოთხე პროსტა ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირების ერთ-ერთი პრინციპი, მაგრამ ძირითადი არა. ანუ არის ინკაპსულაცია, არის მემკვიდრეობითობა, არის პოლიმორფიზმი, ეს რო იცოდეთ. შემდეგ ამ ყველაფერს ცალკე გავუვლით რა არის და რატო არის. და რო გადავიდეთ, რო დაუბრუნდეთ ისე პროგრამირების ენებს, პროგრამირების ენა C, რომელიც შეიქმნა 1912 წელს და იყო ერთ-ერთი ყველაზე პირველი პროგრამირების ენა, რომელიც შეიქმნა Windows-ისთვის, Microsoft-ის მიერ. შემდეგ 11 წლის მერე შეიქმნა C++, რომელიც რაცა C ცოტა უფრო რთული იყო, ცოტა უფრო მეტი კოდის წერა გიწევდა და ცოტა უფრო ახლოს მიდიოდი პროცესორთან. ანუ C დახვეწეს, უფრო გაალამაზეს, უფრო გაამარტივეს კოდის წერა და თითქმის ეკვივალენტურია C-ს, ანუ რაც აკეთებდეს C-ზე, იგივეს გაკეთებ C++. და შემდეგ ეს რაღაც ანუ ეს ოფიციალურად ეს არ არის, მაგრამ რეალურად რო აღიქვა, წამოვიდა ორი განსხვავებული შტო, რომელიც ორივე პროგრამის ენა ძალიან დორს ერთმანეთს, Java და C#-იც, არის ეკვივალენტი პროგრამირების ენები, რაც შეგვიძლია გაკეთო C#-ზე, იგივე შეგვიძლია გაკეთო Java-ზეც. და რაც შეგვიძლია გაკეთო Java-ზეც, იგივე შეგვიძლია გაკეთო C#-ზეც. და წერა თქვი, ერთი თუ ვიცი, მეორის ნაწილი ვიცი მეთქი, რაც რა თქმა უნდა მოქმედებს. და ეს არის პროგრამირების ენები, რომლებიც რაც რამდენი სამუშაო ადგილი იყო, ამოდა 2014 წელს ამერიკაში საშუალო წლიური ხელფასი იყო და დამსახურებული ბუნებრივი. ანუ ეს SQL არის მონაცემთა ბაზები, ხო? ანუ მონაცემთა ბაზი ხა წარმოიდგენ იქ რა არის, მაგალითად მონაცემთა ბაზა აქვს იუსტიციის სამინისტროში, აქვს ბანკში, აქვს ყველგან მონაცემთა ბაზა, ნებისმიერ მაღაზიაში აქვს მონაცემთა ბაზა. პროდუქტები ინახება მონაცემთა ბაზაში, ხო? და მონაცემთა ბაზების სპეციალისტებს ეძებდნენ ასევე ცალკე რაღაც SQL, აი რა ჩემი კურსი მუშაობსა. და დასაქმებელი C# იყო Microsoft-ი, Amazon-ი, HP, Dell-ი, C++ იყო იგივე კომანდა პლუს Disney, უფრო მეტი კომპანიები ასაქმებენ ინდიაში. Google-საც უნდა C# პროგრამისტები, იმიტომ რომ Google-შიც არის რაღაც კომპონენტები გაკეთებული ამ პროგრამის ენაზე და ასე შემდეგ. და ეხლა უნდა გადავიდეთ ძალიან მარტივ და ესენი გავლილი ხან აკადემიაში. Scratch-ი? ხო. ესე იგი, Scratch შეიქმნა Massachusetts-ის Information Technology კოლეჯის უნივერსიტეტის სტუდენტებმა შექმნეს და Scratch-ს ვიციო ნამდვილად საქართველოში ბევრ სკოლაში სწავლობენ, უბრალოდ ბევრში და რამდენიმე სკოლაში სწავლობენ მოსწავლეები და ამერიკაში სწავლობდნენ პატარები იქაც, მაგრამ ასევე სწავლობენ დიდი ტიპების პროგრამირებას იწყებენ ამით. ეხლა პატარა რაღაცა მეხუთე კლასს კოდის წერას, კოდის ახსნას ვერ დაუწევ, ხო? ეს მარტივით უნდა დააწყებინო. და ამიტომ მეც ძალიან მომწონს ეს ტიპი, თუმცა გაჩვენეთ როგორია.
ანუ კოდის წერის გარეშე აი ამ კომპონენტებით წერ კოდს. ანუ კოდს აწერ, მაგრამ კომპონენტები გაწყობ პროგრამას. გაწყობ ალგორითმს და ანუ ხვდები მუშაობის პრინციპი როგორი აქვს. და ჩასვა ხო ერთმანეთზე დაუშვათ. ხო. აი ხა მოდი შევიდეთ და ვნახოთ. ფაზის მაგდოარი ხო? სადღაც მანდარი, კი. ის არის просто ანუ აი გაჩვენებ ხა როგორია. მაგის ანალოგი იდეაში ესე პირდაპირ არ არის, მაგრამ სადღაც გვანან ერთმანეთს. просто ამის ლინკი მოკლედ აქ მქონდა ერთი თამაში რომელიც ააწყო პირველ ნაკადში ერთ-ერთმა სტუდენტმა ძალიან საკაიფო თამაში იყო მე ვიპოვი და გაჩვენებთ იმასაც ესე იგი შემოდიხარ scratch.mit.edu-ზე შემდეგ აწვევი აქ creates და გახსნება ცარიელი ფანჯარა რომელზეც არის ერთი კატა ამას შეგეცა ეხლა აქეთ არის ესე იგი შენი stage აქეთ არის კოდის ან ბლოკებისაც უნდა ააწყო ის ფანჯარა და აქეთ შუაში არის კიდე ბლოკები თვითონ რითაც უნდა ააწყო შენი პროგრამა და ეხლა მარტივი რაღაც რო გავაკეთოთ მაგალითად თქვენად ესეთი რაღაც ავიღოთ ივენთები გადმოვაგდოთ აქეთ აი ხა ნახეთ ამას ქვევით პატარა გამოწეული ხო აი motion-ებში რაღაცებს აქვს ესეთი ჩაწეული ანუ ხვდები რომ ერთმანეთში ჯდება ხო და ეხლა ნახე აი ძალიან მარტივი რაღაცა ეგრევე მიხვდებით როცა დააწვევი მწვანეს აი ესე მოვიტანე ეს ტიპი ესე გადმოვიტანე და აი თეთრი რაღაც გავუშვა და ხელი გავუშვა ჩაჯდა move 10 steps აბა მწვანეს დავაწვევი ეხლა რა მოხდება საით საითაც არ შეტრიალებული ხო აი დავაწექი 10 ნაბიჯს დგავს ხო ეხლა საუნდები ჩავსვათ აბა ეხლა რა უნდა გააკეთოს ანუ თან ნაბიჯებს გადავდგა და თან ხმას ამოიღებს ხო ანუ რა ხდება ანუ ერთმანეთში აი ალგორითმია მარტივი რა როცა დააწვევი ამას გადადგი აი პირველი პუნქტი დააწვევა მწვანეს მეორე გადადგი 10 ნაბიჯი მესამე პუნქტი თქვი ხმა გამოიც ხო და ეს არის განხორციელებული აი ამ სამ მარტივ ბლოკში კოდში ამით შენ შეგიძლია ისეთივე რთული თამაშები საწყობა როგორც ახლა მე თქვენ გაჩვენებთ ვიღაცებს ფილმები აქვთ ნაკეთები აი ამ საიტის მეშვეობით. ანუ პრაბელით არის ახტომა, როგორც მივხვდი. აი ეს აქვს ტიპებს აწყობილი scratch-ში. ან და კიდევ ძალიან ბევრი რაღაცეები რა. იმ სტუდენტს ხონდა გაკეთებული რა იცით ესე მანქანები მოძრაობენ და ეს კატა უნდა გაგეძვირა რა ანუ იგივე ალგორითმი ხონდა ხო ანუ აი ნახეთ ახლა ლუქსში არის რომ რაღაცა say hello რაღაცა გამოდის ზევიდან hello 2 წამის განმავლობაში ეუბნები აქ შეგიძლია შენ შეასწავლო და 2 კი არა და 6 წამი უთხრა და hello კი არა გამარჯობა თქვენო მაგ ბევრად თანაკადემიაში იყო მაგალითად აი რაღაცას ხო ჩასვლა და გეკითხებოდა აი თუ დავუშვათ კატა უნდა წავიდეს წინ ზევით როგორ უნდა ავიდეს რა იქ შენ უკვე შენ უნდა ჩაგესვა აქაც ეგრე არის აი მაგალითად აქ საუნდები გავიარეთ ეს stem რა არის არც ვიცი მეორე რაღაცა ხარჯამატებულია რაღაც stem რა არის მე ფენა რაღაცა ის იმასა ის დარჩა და იმ მოკლედ ამას თქვენ თვითონ მიხვდებით რა არის ეს დატა არ გვაინტერესებს ივენთები ვიცით მაგალითად როცა და ეხა მაგალითად წვანე იმაზე კი არ მინდა ხო მაგალითად როცა on space-ის მაგალითად შეგვიძლია სხვა რაღაცა ჩავსვათ. აი ხო loudness ყოაწერი ხო.
წესით აი ამას შეიძლება. ის არს უნდა დავაწვე ზუსტად რა. იყო space, როც დავწერე space, control-ი. აი ნახეთ repeat აქვს კიდე. აი repeat 10 ჯერ გაიმეოროს. აი ხარ აბა რა სელს უნდა თქვის. სანამ არ დამთავრდება GMP-ის. ანუ რო დაიწყებს მიაუს თქვა სანამ არ მორჩება, მაგამდე სხვა რაღაცას არ გააკეთებს. რომ მორჩება ახლიდან თქვის ისევ. მე უნდა შევსვა 10-ის მერე დამთავრდა. 10 მერე მორჩება, თავისით გაჩერდება. всё? ეხლა ნახეთ. აბა ეს კი არა, ეს რო ჩავსვა ეხლა რა სწავს. იგივე რა შეიძლება. ანუ 10-ვე მიაუს დაიწყებს ერთდროულად. ეხლა რეალურად 10 მიაური ყავთ, ანუ ერთდროულად დაიწყო და მაგით სხვაობა არ აქვს. ანუ აი ამაში play sound მიაო და play sound მიაო until done არის სხვადასხვა. ეს მეორე ელოდება სანამ ერთი არ მორჩება, მერე იწყებს მეორეს, ის ერთდროულად უშვებს პოსტა ყველას. ხო, აი აქ ჩანს პოსტა. კოჩი ჩანს, ხო? კიდე sensing აქვს, touching, აი მაგალითად შეგვიძლია ეს ნახეთ ამაში არ ჯდება, ხო? ეს შეგვიძლია ოპერატორებში ჩასვა, ხო? აი მაგალითად ოპერატორი არის თუ ეს მეტია ამაზე, ან თუ ხო, რაღაცა თუ რაღაცა შეეხო მწვანე კიდეს აი sensing-ი ეგ არის რა მაგალითად აი color რაღაცა თუ touching იმან თუ მაუსი ეხება კატას და რაღაც ეგეთი რაღაცებში გაკეთება შეგიძლია. აი ხა მაგალითად ეხლა რას ვეძებ იცით? აი ნახე. ეს ოფში გადავაგდოთ, ეს ჩავსვი ამაში. ეხლა ნახე, როცა დავაწვევ space if რაღაცა then რაღაცა. აი მოდი ვქნათ, ხა ეგ რაღაცა. через ოპერატორით. თუ სეგუნდა. მანამდე რაღაც უნდა გქონდეს ფაზა, რასთან შედარებითაც იქნება ის. კი, data არის აი ეგ მაგითო. თუ შევეხები mouse pointer-ით, ანუ mouse-ით თუ მივიტან, მაშინ თქვას play sound მიო. play ბოდიში. აი mouse ხომ მიდევს ამაზე. space რო ვაწვევი იმაში რა ქვია. ანუ space რო ვაწვევი კოდს უშვებს და თუ mouse იმაზე დევს, ამბობს მიავს, მაგრამ mouse რო გვერდზე გავწევ, space რო დავაწვე, mouse ზედ არ დევს, ამიტომ ეს if-ი არ მუშაობს. ანუ ხომ მივხვდით? ანუ ამოწმებს, ესე იგი, თუ ანუ mouse-ის pointer-ი ეხება და მეორე რა იყო? edge, ხო? ეხლა რო დავაწვე, არაფერს არ იცავს, მაგრამ ეს რო აგდავსო, ეხლა იზავს, იმიტომ რომ კიდეს ეხება. მივხვდით, ხო? მესამე შექმნა მაგ წეგან ალბათ ის რო გავაკეთეთ, ეს გააკეთა კუდები, იქ რაღაც სხვა აი აქედან რო გამოვიტანეთ, ფენიდან რო გამოვიტანეთ რაღაცები. აქედან კიდე სხვა სპრაიტებია. შეგიძლიათ სხვა რაღაცები აიღოთ. და აი ნახეთ ამას რო ვაწვევი, ცარიელი ფანჯარა იხსნება, ანუ შემიძლია უკვე ამაზე ვწერო კოდი. ამას რო ვაწვევი ამ ტიპს, ხო? ამ ტიპისთვის ცალკე უნდა ვწერო კოდი და ამ ტიპისთვის კიდე ცალკე უნდა ვწერო კოდი. აი იქიდან გადავართავთ. მივხვდით, ხო? და მოკლედ თქვენი პირველი დავალება არის, რომ აქ აწყოთ მარტივი თამაშიან ანიმაცია, რომელიც იქნება მინიმუმ 15 მოქმედებიანი, ანუ 15 ბლოკი უნდა იყოს ჩასმული. მინიმუმ. შეგიძლიათ? კი, შეგიძლიათ ნახოთ სხვა თამაშები. და ყველაზე კარგი კიდევ რაცა ამ თამაშების კოდების ნახვა შეგიძლიათ. ანუ შეგიძლიათ просто ნახოთ როგორ აქვს აწყობილი. კი. აი ნახე, ეხა ხო არის ეს თამაში. რამ ბოდიში კითხვა. აი მაგის source რო ვნახო ეხლა მე. და უშოთ გამოვიტანო ტექსტ დოკუმენტი, ჩავკოპირო Visual Studio-ში. არა, ამის source-ი ანუ კოდი არ არის ეს.
ანუ ეს ბლოკებით აწყო. ანუ ამის კოდს შენ ანუ Visual Studio-ში ამას როგორ გავუშვებ? Visual Studio-ში ვერ გავუშვებ ამას, იმიტომ რომ C# არაა დაწერილი. აი ნახე პროგრამაში. აი დავლა წერტის ხოთება. ამის კოდი. აჰა. ანუ როგორც ჩანს, ეს არის Snake-ის კოდი. აი ეს არის კოდი ანუ ძალიან მარტივი რაღაცა არ უნდა. ეხლა ამასთან მიიღვა Auditorial. It's built on the tree. But it's made on the tree.